ვაგრძელებ ფულიშ ჯეტია ხუთში და მოკლედ ეხლა სამწუხაროდ ექიმთან მომიწია იმ 50 მილიონის გადარიცხვა, რომელიც პრივატ ჯეტში გავაკეთეთ რა. და ნახე მირეკავს ეგრევე ეს. გისმენ? ხო, ფრანკლინ. როგორ ხარ ჩემი ძმა? კარგად და შენი ძმა არ ვარ, რა გინდა? ხო, აი მე გირეკავ ეხა ჩემი ხმის გაგონებაზე კარგად იქნები, აბა. გისმენ რა გინდა და მე ერთი წამი შენ ხო მითხარი რომ იმას მე გადავარჩენო იმ სიჯის. მერე კაცო, იმ სიტყვას ვინ არ ასრულებს? ექიმმა დამირეკა და 50 მილიონი გავამართო ეხლა რომ ის აპარატიდან არ გამოერთებინათ. ფრანკლინ, ექიმმა შენ ეხლა რო დაგირეკა, ეგ დაგირეკა, იმიტომ რომ ანუ დღეს იყო მაგის ბოლო დღე და ეხლა ჩემთვის დღეს დავალება ძმაო არ შეგისრულებია და აწი ძმაო ეხლა რასაც შეასრულე მაგის მიხედვით გავაკეთებთ, ხო იცი? ნახე რა იმენა რა, ანუ მაინც აი რა არის ეხლა ამის 50 მილიონი, მაგრამ მაინც იმენა აი მაზოლზე რო წიხლს გაჭერენ ეგეთ რაღაც აკეთებს. კაი მისმენ ეხლა ეს კაი აქ ილოცავ, საიდან იშოვე ისე შენ ბიჭო ეგ ფული ჰა? მაქვს რაღაც რეზერვები რა. რა რეზერვები გაქვს ბიჭო? პრივატჯეტი გაყიდე წლის, აი შენ პატრონს რა გონია რომ ავგუსტის რამე ეს მოატყუებ. ამოდი ეხლა დროზე შენ სახლში. რა გინდა ეხლა? ამოდი, მე რა მინდა და მინდა შენი ძმაკაცის გადარჩენა ძმაო. შენ უნდა გინდოდეს ეხლა ამოსვლა, აბა ავგუსტინ ხო რამე ხო არ გინდა, წყალი ხო არ ამოგიტანო, თავზე უნდა მევლებოდე. ეს არის ძმაო კაცობა? რა გინდა მეთქი ბიჭო ეხლა ნერვები არ მომიშალოტო? ამოდი ჩემთან. როჩე რა, აი ჩემთანო უკვე იძახი ჩემ სახლში შესახლდა ტიპი, მოკლედ რა. ავყვანთო ეს უეჭველი 10000 ლაიქს და დააჭერე დაბლა წითელ subscribe ღილაკს, ანუ გუშინ უფრო წოდ ვიდეო იმიტომ არ დაიდო, რომ გუშინ წინდელი ვიდეო ვერ ავიდა 10000 ლაიქზე, ამიტომ იმედი მაქვს ეს მაინც ავა, რომ ხვალვე დავდოთ ახალი ვიდეო. დავაი, წავედით ეხლა რაც შეიძლება მალე ავიდეთ. ნუ მოკლედ ხო 50 მილიონი გადავრიცხე ექიმს ის პრივატჯეტი რაც გავყიდეთ. იმიტომ რომ ექიმმა დამირეკა დღეს სხვათა შორის, გუშინ მობილური გამორთო და მითხრა რომ ანუ რა შვებიო, მოვიდა დღის ბოლო რა შუა დღე არის მომენტ ეხლა 4 საათი და თუ არ გადაიხდე უნდა გამოვაერთო. მეთქი ეს დარეკილე უნდა იყოს და არავის არ დაურეკავს, ანუ აფიო რა ხო ხვდებით ეხლა მაიმუნობენ რაღაცას რა. გუშინ სანადყოფში არ შემიშვეს თან. ავგუსტინ, ნახე იმენა წამოიცვეს ჩემი თავი კი არა და ჩემი სახლი თავზე ნახე რა. ამჯერად ტანკები აღარ აყავს, ჩემგან საფრთხეს აღარ გრძნობს, ხვდები, შევინახოთ მაინც იარაღი რა თმინდა მათი პანიკები. ოხ, მოსულა ბედოლათი. თავგას, ჩაიხედე რა მაგაში. ნახე, ვერთფრენები ყველა. რა იყო ბიჭო, ამდენი კაცი რო იცავთ ისე ერთ კაცს. იარაღი მეც და დაიცვას თავის თავი. შედი შეგნით. წაგარტყა ეხა გადაგასხავ მაკავას თავზე. აუ აი ჩავედით აბა და ეს ჩვენი ლეგენდარული ავგუსტინი. არა აი რატო არ ვესროლი მაშინ და რატო არ დავასრულე ამისთვის ყველაფერი და რატო არ დავიკიდე ის 450 მილიონი ფეხებზე, ჰა? ჩემო ბიჭო, როგორ ახარ, ჰა? შენი ბიჭი არ ვარ, დროზე მითხარ ეხა რა გინდა? შენთვის საინტერესო სიახლეები მაქვს. შენი ბიჭისთვის მოკლედ თუ გინდა რომ თირკმელები გავჩიტოთ? არა, ასე მიწევს უკვე ვაჭრობა. დღეს ორი მანქანა, არა, ერთი მანქანა უნდა მომიყვანო და ერთი ადამიანი უნდა გააგორო. ერთი მანქანა უნდა მოვიყვანო, ერთი ადამიანი გავაგორო. ჰა, იზი. იზი გონია შენ ყველაფერი იცხოვრება და მაგიტო ხარ მაგ დღეში. ის მანქანა არის ბუგატი სულ ახალი 2024 წლის ექსკლუზივი, მხოლოდ ერთი ცალია მსოფლიოში შექმნილი და ისეთი ფერი აქვს. ოი. ძალიან ძვირი ღე სიმართლე რო გითხრა, FBI და ყველა იცავს დღეს ჩამოიყვანეს და ეგ მანქანა უნდა მომიყვანო ხელუხლებელი. და ხო, ჯავშან ტრანსპორტიორი წაიყვანე, მაინც ჩემთვის ჯობია. ჯავშან ტრანსპორტიორი რაზე? და მე ჯერ იქ ვერ გადავურჩები იმ დასვას იმდენი არიან. კაი ბიჭო, მე ვის ვერ გადავურჩები დო. აბა შენიც. წავედით დღეს სიჯის, ესე იგი თირკმელები უნდა გავუჩითოთ, მაგარია რა. სიჯი, ნელ-ნელა მაინც ვახ, უკაცრავად ჩემო ძმებო. წავედით ეხლა ამით ეგრევე ჯერ აეროპორტში, სადაც ახალი ბუგატი ჩამოიყვანეს, როგორც ჩანს და მაინც ვნახოთ ერთი აბა რა ხალხი არის იქ შეკრებილი. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკვეზარქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. და რა ბუგატი არის ეგეთი, რომ ავგუსტინმა ვერ იყიდა, ანუ ალბათ უეჭველი ვიღაც შეიხმა შეუკვეთა წინასწარ, ამან ვერ მოასწრო ყიდვა და ეხლა უნდა რომ იმას წავართო და რავი სახლში დაიყენოს, რავი გიჟია რა, წაიყვანს მერე ალბათ თავის კუნძულზე რა. იმ კუნძულზეც კი ჩასასვლელები ვართ. ეს ლუკა კიდე სად გაქვს რატო? მოვალო დაგეხმარებიო და გაქრა კიდე გამაგიჟებს ეს ბიჭი რა. დავაი შევედით ესე აეროპორტში. სად ნურძანდებით? აი მანქანა. გამოიყვანეს ეხა პრეზენტაციაზე რა. მიბრძანეთ ბატონო. აი ეხა ჩვენ რა რამე ჩვეულებრივი მანქანით ყოფილიყავდით, ეხა ეს შეგვიშვება და არა, აი ასთან ლამბოთი ვარ და შეგვიშვა და CS:GO Fast-ი სხვათა შორის დააბრუნდა უფასო кейსები, ამიტომ ვისაც უფასო кейსი გსურს, სადაც შეიძლება რენდომ რაღაც ამოგივიდეთ, შეიძლება 500 დოლარი ან 1000 დოლარი ან 1 ცენტი ან ეს სკინი, აუცილებლად გადადით კომენტარებში აპინულ ლინკზე, გაიარეთ რეგისტრაცია და ერთი უფასო кейსი ჩვენზეა რა და დაწერეთ კომენტარებში რამე თუ ამოგივათ და აი ლოკაცია მიჩვენებს რომ აქ უნდა იყოს პრეზენტაცია და მე ღადავებით. რა ხდებადო? შეჯერდით? დიახ, უფროსო, გისმენთ. სანამ ვიბრძანდებით? აი აგერ მანქანით პრეზენტაციაზე რა ვერ ხედავ რა მანქანით ვარ, რა აქ ჭირ შენ კიდე. მიბრძანეთ, უკაცრავად. ო, რა ვიცი ეხლა ესეთი მანქანით აუ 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 რა ჯავშან ტრანსპორტიორები ყავთ ბიჭო ტიპებს და მოდი აქ გავაჩერებ მეც. გადმოვიდეთ. ჩვენი ლამბო გაიწირება ვითომ არ ვიცი, მაგრამ სად არის აბა ერთი ის ბუგატი? უკაცრავად მანქანის პრეზენტაციაზე ვარ და საიდან სადაყენია? წინ ვიბრძანდით, წინ. კარგით, ბიჭო, ეს რა ხდება? დედასფიცა ვარ და ოპა, აი როგორც ჩანს ეგერ არის წინ ის ჩვენი უმშვენიერესი ბუგატი ტუ ბრო თუ ტუ რაღაცა ქვია ამ ბუგას და აღარ მახსოვს რა მოდელია. კაი, შევედით. სტოპ, სტოპ, სტოპ. ერთი წამი ბიჭო, წარმომადგენელი ვარ. მიბრძანდით. ძალიან კაი, შევედით. რა ხდებადო? ფოტოებს უღებენ. ის ბიჭო ის არ არის? არა, ტაილერს გავდა ის კაცი ძალიან და აი, მანქანა შეხედეთო. ნახეთ რა ძირსკი რაღაცაა. მოკლედ რა, აი ყველას ვლოცავ ამ უმშვენიერეს და ძალიან კარგ დღეს. ჩვენი დამკვეთი შეიხიც სულ მალე ჩამოვა და ალბათ აღშფოთებული იქნება ამ მანქანის დანახვის, ეს არის ერთი-ერთში მსოფლიოში, ესეთი მეორე აღარ არსებობს. ერთი-ერთში იქნება, აბა რა, ჯერ უბრალოდ ფერს შეხედეთ, ამის შეღება უბრალოდ ბუგატს რა დაუჯდებოდა, მაგრამ ამდენ ძაცვაში ეხა ჩვენ ეს რანაირად გავიყვანოთ თო. ერთი ვარიანტია. არა, არც ერთი ვარიანტი არ არსებობს. შანსი არ არის ძმა, ამას მე ვერ მოვიპარო, მაგიტო არის ალბათ თან თირკმელი რა ღირს დავიჯერო, რომ ესე უბერავს ჩვენი ავგუსტინი, მაგრამ აქ მარტო თირკმელში არაა ბიჭო საქმე, თირკმელი შეიძლება იაფი ღირს, მაგრამ ეს ხო ხვდებით ავგუსტინი არ გადაარჩენს რა იმას სიჯის. აუ, აუ, რა კაია, რა კაია ჩემი. ახლოს არ მიხვიდეთ ბატონო, ახლოს არ მიხვიდეთ. კარგი, ერთი იდეა მაქვს ეხლა მე, რომელიმე ჯავშან ტრანსპორტიორი უნდა მოვიპარო, სროლები უნდა ავტეხო, ეს ხალხი დაიშლება და მერე მივალ რა. ნელ-ნელა დავფანტავ ამათ, სხვა გზა არ არის. ავუყვანთ ეს თუ ეგრევე 10,000 ლაიქს და დაჭერთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს. ეს ეს ჩვენი აგერ ეს ჯავშან ტრანსპორტიორი და ჩავჯდეთ, ყურადღებას არავინ გვაქცევს. ოპა, აგვეკიდა პოლიცია, აგვეკიდა, ძალიან კაი, კიდე კაი ჯავშან ტრანსპორტიორით ვარ, დაიშალა ხალხი, დაიშალა, რა ტყუილად მესვრით, აზრი არა აქვს და დამცხრილეს იმენა. აუ, ჯავშან ტრანსპორტიორი ნახეთო, სახეს გვაძრობენ და არაფერი არ მოსდის მანქანას. აი, ძმაო, საღოლ, კაი, მაგრამ მე რა ვქნათო, ესენი კაი, აქედან მე ვესვრი პატარა ფორთოჩკიდან. ამათ დავუშვებ ყველას, წავიდა. ერთი ლიმონკა აქ ცენტრში, აქაც. დავაი, მიდი, მიდი, ცენტრში მოგროვდით, ცენტრში მოგროვდით. წავიდა, ძალიან კაი. აქეთაც ერთი. 8 ცალი მაქვს, არა, 21 ლიმონკა მაქვს. ლიმონკით თუ დავშლი ამათ ორი, ისე აზრი არ აქვს. დავაი, მიდი. წავიდა, კაია, კაი, მიდი. ბიჭო, რა დაცვა იცავს ამ ერთ ბუგატს, რა მოხდა ესეთი თო? ძმა, არა ვერ დაიხოცეთ კი, მაგრამ დავაი, მომცილდით. პოლიცია აგერ. ესენი ცალკე მოგვზევენ. 4 ვარსკვლავიანი პოლიცია უკვე ნამეტანია. სტიკი ბომბი, დავაი, წავიდა. ეგ არის. მეორე. წავიდა, იქ მანქანები არ აფეთქდეს, მანქანები არა, ძმაო, მანქანების აფეთქება არ გვაწყობს. აუ, ბიჭო, ძალიან ბევრი არიან, დედას ფიცა ვარ. კაი, ერთი იდეა მაქვს, ეხლა აქ წავალ, ამ მანქანას ამოვეფარები და პულიმიოტი ეგრევე ყველას. დავაი, მოდი. ბრონიკი მიკეთია, მაგრამ დავაი, მოდი, აუ, ეხლა დამერხა. ავიღოთ ეს პულიმიოტი. ესენი ჩამოვყაროთ აქედან, არ გვჭირდება. და მოდით. წავიდა, წესით აქ ეხლა ვერავინ ვერ უნდა გადამირჩეს, მიდი რა. აზრი არა აქვს ძმაო. ყველა აქ, ოპა, აგერაც კიდე ავიყვანეთ. ესენიც მიდი რა, გეხვეწები, მომცილდით რა, როგორ გინდა ის? ო ბიჭო, აქიდანაც მოდიან, კაი რა, აზრი არა აქვს ძმაო, ეხლა ერთ ახ შენი მომარტყის. კაი, ერთი ვარიანტი მაქვს, ეხლა ამას აქით წამოვიყვან აქ ყველას. დავაი, გამოიქეცით, მიდი, მოდით. და აქედან მერე იქით დავგაზავ, ჩავჯდები ბუგატში და მოხევ ეგრევე. როგორღაც მოცილდით ბიჭო იმ ბუგატს, მიდი რა, წამოდით აქით, მოდი, აქ სატყუ არა გადავუგდოთ. კი, მოდიან უკვე აქეთ, დავაი, წავიდა. წავიდა, ეხა აქედან შანსი გვაქვს. დროზე. აუ, აი იქ მანქანები ფეთქდება, რაც არ გვაწყობს. დავაი, შემოვედით, შემოვიდა. მოდი ძმა აქ, შენც მოდი აქ, დავაი, დავაი, წავიდა. მიდი, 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 დროზე, დროზე. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, გავედი, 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 გავედი. რავი, იმედი მოქვს ეს მანქანა დაბრუნილია, მაგრამ ეს მანქანა იასნა დაბრუნილი იქნება, რავი, ეხლა ვიღაც შეიხმა იყიდა one of one-ი, ერთადერთი მსოფლიოში, რომელიც ალბათ, რავი, ერთი 100 მილიონი მაინც დღეს, ანუ 200 და დავაი, წავიდა. გეხვეწები, ეხლა აქ პოლიციას გავექცე, გეხვეწები, დავაი. მიდი, მიდი იქით, შედი, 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 წავიდა. უეჭველი ბიჭო, უეჭველი გაქცეულები ვართ, მიდი. აუ, აქედან ვერტფრენი მოდის, არა, შანსი არა მაქვს. შანსი არა მაქვს, თუ მაქვს, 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 მაქვს შანსი. დავაი, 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 მიდი, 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 გეხვეწები რა, გეხვეწები, გეხვეწები, გეხვეწები. პოლიცია ვერ გხედავს ბიჭო, მიდი რა. მიდი რა, მიდი რა, მიდი რა, მიდი რა, მიდი, მიდი, მიდი ბიჭო, ვერ დაგვინახონ, მიდი რა. და ესეც ესე ხო არ ღადაობ. ზუსტად არც კი ალბათ ორ წუთში მოვიცილეთ პოლიცია, მაგათ ეგონათ უეჭველი იქით დავგაზეთ, აქ რო შემოვიდა ვერავინ ვერ დაინახა და ეს ბუგატიც შევრჩა, ღადაობ, ამას შეხედეთ, ეს ტიპმა რა მომაბარინატო. აი ძმაო, ფერი მესმის. ჯერ კარი, აუ, აუ, ამას, ოპა, იარაღი დავმალოთ. ამას უბრალოდ შეხედეთ, ეს ავგუსტინს როგორ უნდა მივცე, მაგრამ სიჯის გულისთვის რა თქმა უნდა დავთმობ ამ ბუგატს, მაგრამ აი დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ამ მანქანაზე და ალბათ მოვა დრო რომ ამას დავიბრუნებ, ამას ეხლა წაიყვანს უეჭველი კუნძულზე გადამალავს რა და კუნძულზე გამოვიცანეთ ვინ ჩავა ძალიან მალე. აუ, აი პოლიციელებიც აქ დაიშალნენ, აღარ არიან როგორც ჩანს და ჩვენ შეგვიძლია აქედან მშვიდად გავუყვეთ გზას. ნუ მშვიდი არ იყო ეხლა ეს გაყოლა, მაგრამ კაი, გავედით, წავიდა, წავიდა, წავიდა. ერთი აქ ავხტით აბა. ვაიმე, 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 ეს რა გავაკეთე, გეხვეწები ეხლა კარგად ადექი რა. აუ, ელოდე ეხლა ამას როდის ჩამოვარდება თო. აა, ძმა, ჩამოვარდი ეხლა თო, ვერც first person-ზე ვერ გადამყავს. სად გადავფრინდი კიდეს რა, აუ, მაგრამ აქ გარის იჩქარით მივდივარ, თვითმფრინავს არ დავეცი ეხლა პროსტა თავში. ბიჭო, ეს ღადაობ, სად გადავფრინდი თო? ამ ხელაზე მგონი ჯერ არასდროს არ გადავფრინილვარ არც ერთი მანქანით ამ ტრამპლინზე და ეხლა რო უბრალოდ კარგად დავდგე ეს იქნება. რას იძახი ძმა? ამის დავაპარკინგე ეგრევე. ჰო, ჰო, ჩემო ბიჭო, ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. ეხა მიდი მაგ ბუგატით ეხა შენ რო რამე გაქცევას არ გაგიჭირდება და წადი იქ შეიარე რა, რა ქვია იმას. მეორე ლოკაციაზე იქ ადამიანი ყავს გასასუხარებელი. კაი, კაი. ან საიდან გაიგო პატრონომ რო უკვე მოვიპარე, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება და დამყვება ყველგან, რა ვიცი, ჩუმჩუმად რა ვიცი რას გაიგებ რა. წავედით ეხლა და ლოკაცია არის ტრიპ კლაბი. ნო, საინტერესოა, იქ მიმყავს გასასუხარებელი უეჭველი მაგის, ანუ მე პატრონი ან ვიღაც, ვინც მაგას ხარკს არ უხდის რა, ესე ვთქვათ. ავაი, აქ გადავხტეთ. ქათი, ქათი, მიდი რა, TikTok edit-ისთვის, მაგრამ არა, არ გამოვა. ახ, შევარდი ბილბორდში. ნუ ესეთი ფერის ბუგატი მეც მინდა ერთი თო და სიჯი აგერ წევს ეხლა აქ გაიგე ხარ რა ის ეზრება, ნახვით მაგას არ გვანახებენ და სად იყო ბიჭო ეგ კლაბი, აი აგერ ხო? პირდაპირ რა გინდა ძმა, სტრიპტიզ კლაბის გვერდით არის მაგის ის სახლი. სახლი რა ეხლა კი არის მაგის სახლი, აგერ ეხლა სახუმარო თემა არ არის ნამდვილად, მაგრამ ვაუ, ვაუ, რა ფერარი აყენია აქ, ნახე. ხო არ ღადაობ თო, ამ ფერარს შეხედეთ? ვა, ვა, Black Mamba რა იშოვეთ ესეთი. აუ ბიჭო, მიცნო ამან ჩემი. აუ, ამას შეხედეთ, ეს ვისია ძმა? მე პატრონის. ვა, მე პატრონის, ან კაი, ერთი დავურეკო აბა მას ვინ არის მე პატრონი, როგორ ვიცნო ეხლა, შენ შემთხვევაში ხო არ გავასუხაროთ. გისმენ ბიჭო, რა იყო ეხლა, რას მირეკავთ 15 ჯერ? მისმენ ერთ წამი, ვინ არის მე პატრონი? გოგოა რა, გოგო, ეხლა მე შეგნი ჩემი კაცები მყავს ეხლა მე შეყვანილი რა, მან მითხრეს რომ თავის ოფისშია რა, დაცვა საქმის ყურშია. თავის ოფისში, კაი, შევედი. ღადაობ ჩემი, აი ფერარი მესმის. რა კაი ფერი, რა კაი ფერის მანქანები ჩნდება უკვე. აა, გოგოებთან მოხვედი? კი, კი, ძმა, გოგოებთან, აბა რა, დავაი შევედით შიგნით. აქ უფროსის ოფისი საით არის ეხლა გაიგეთო. აქ უეჭველი აგერ აი აქ. ზაით, ზაით. ბიჭო, შეხვედრაზე ვარ უფროსთან. მიბრძანდი. უეჭველი ეს არის ავგუსტინის კაცი. ძალიან ისე შემიშვა ეხა შიგნით. უფროსთან? დიახ, დიახ. მიბრძანდი. რა კაცები არიან ბიჭო, ავგუსტინს ყველა მოსყიდული ყავს და აბა უფროსი. სად არის აბა? ო, ამას ვის ვხედავ? What? ჟანა? ფრანკლინ, ჩემს კაბინეტში რა გინდა? დაიცა რა შენ კაბინეტში? ვინ შემოვიდა? ჩემი გოგოები არიან, ვინ შემოვიდოდა? რა გინდა აქ? საქმეზე ვარ მოსული, მაგრამ შენ რა გინდა? საქმეზე. გასაგებია. ჟანა, ეხა არ მითხრა, რომ ამ კლუბის მეპატრონე ხარ შენ. როგორ მიხვდი? ავგუსტინს იცნობ? ჰა. ჰა. ესე იგი ავგუსტინთან მუშაობ? რა გასაპირებ ახლა, უნდა მომკლა? ჩემი გაიღადაო? იცი რომ მაგან შენი მკვლელობა შემიკვეთა? ნუ ვიღაცას რო შეუკვეთო და ჩემს მკვლელობას ვიცი. იმიტომ რაღაც პრობლემები მქონდა არ გადამიხდია მაგისთვის, მაგრამ მიდი მომკალი. ეხლა მეღადავები თუ ჟანა რანაირად უნდა მოკლადო? რო გახვიდე ქვეყნიდან? შანსი არ არის, მე არც გამქცევი არა ვარ. ეხლა ჟანა მე რო არ მოკლავ ხო იცი, მაგრამ შენ თუ არ მოკლავ, მაშინ ჩემს ძმაკაცს მოკლავს. ხო და ჯობია რომ მე მომკლა. ჟანა მეღადავები რა შენ მოკლ დავაი წამოდი ხა გარეთო. სადმე დაიმალე ცოტა ხანი რა, იმ კაცს მე გავასუხარე მალე. ვის ავგუსტინს მაგის ილუზია გაქვს, რომ შენ ავგუსტინს რამეს უზავ? ვუზავ რაღაც გეგმა მაქვს და წამოდი გიხვეწები ხა სადმე დაიმალე, ვითომ გაგასუხარე რა, გადაგაგდე წყალში და რამე მოვიფიქროთ რა, ვიდეოს ვიღებ კიდე თან. შენ კიდე ვერ მოიშვე რა ვიდეოების გადაღებას. რამე სხვას თავაზობ, რა გავაკეთო? ვახ, ჩემი ვახ. ფრანკლინ, ავგუსტინმა ეგ რო გაიგოს. ნუ კაი, მეც ხომ მომკლავენ ისე მოსაკლავი ვარ, მაგრამ რატო უნდა მოკლას? მაგის წყალობით, ნუ ხო ხვდები, ეშმაკი ვითარე ტიპი რა, რაღაცეები. კონტრაქტები მქონდა ისეს, მერე ძალიან დიდი ფული მოითხოვა, მერე ის, რაღაცები არ გადავუხადე და ეხლა უბრალოდ მკლავს, მიცილებს რა. ავგუსტინისნაირ კაცთან რო ხედები ბიზნეს საქმიანობას დაიჭერს, აბა რა გონია? რა იდეა გაქვს? წამომყევი და რამე მოვიფიქროთ, რავი ვიდეოში ვიტყვი, ხალხი დამეხმარება რაღაცაში რა. მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო ძალიან პატარა კი გამოვა ეხლა, მაგრამ დაწერეთ კომენტარებში ჟანას რა მოუხ ავგუსტინს იმ ბუგას ავუყვან ხვალინდელ ვიდეოში და თან ვეტყვი რომ ჟანა გავასუხარეთ რა. მეგობრებო, ნუ ჩემი წყალობით ცოტა პატარა ვიდეო კი გამოდის, მაგრამ ცოტა დასერიოზულ. ტრევორი სად არის? ტრევორი გალუთა და წავიდა ისევ სოფელში. ჰა, იასნა ეხა, აბა რა, ვითუ, აი წინაზე ჩვენი წყალობით რაღაცა იშოვა, მერე ჟანა დაითრია თავის ჭკუით და ნუ კაროჩე რა. კარგი მეგობრებო, დაგვიწერეთ აბა კომენტარებში როგორ მოვიქცეთ. ერთ წამი ეს ვინ მირეკავს. გისმენთ? ალო, გამარჯობათ, ესა ფრანკლინს ვესაუბრები. დიახ. აი მე თქვენ კუნძულზე შეგვხვდით, ერთ თქვენს მეგობართან ერთად მერე თვითმფრინავი გათხოვეთ ის. როგორ არის ეგ ბიჭი? დაიცადე ერთ წამი, ავგუსტინის შვილი? აა ხო, სწორად მიხვდი, ქალაქში ვარ ჩამოსული და თქვენი ნახვა მინდოდა. დაიცადე ერთ წამი, ავგუსტინმა იცის რომ ჩემი ნახვა გინდათ? დაიცადე, მამაჩემი რა შუაში ამ ყველაფერთან. ანუ მამაჩემ ვაფშე არ იცის თქვენ კუნძულზე იყავით. ოპა, ვსო. ანუ მე კი მივხვდი რომ თქვენ ავგუსტინთან არ მუშაობთ მამაჩემთან რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათ უფრო ჩამოხვედით კუნძული და ათვალიერეთ ხო ხვდებით. მოკლედ ყველაფერი ცოტა სხვანაირად არის და შეიძლება რომ გნახოთ? დიახ, თქვენი ნახვა მინდა. კარგით, მაშინ ლოკაცია ჩამიგდით და მოვალ. მეღადავები ავგუსტინის შვილს უნდა ჩვენი ნახვა. ეხა უეჭველი მაგას ყველაფერი უნდა უთხრა, იმიტომ რომ სიჯი მაგას დაევასა უეჭველი რა და ვეტყვი რომ მამამისი გვაშანტაჟებს. და მოკლედ კაი ეპიზოდები იქნება წესით ხვალდაზე, ამიტომ ავიყვანთ ეს თუ ეხლავე 10,000 ლაიქს და დღეს ხო ჩემს მეორე არხზე სძიდება ახალი ვიდეო და ის არხიც გამოიწერეთ 100,000-ზე ავდივართ.